მოგესალმებით, ეს არის გადაცემა გარემო და ჩვენ, ტრადიციულად მის წამყვანები ლაშქარტიშვილი და კალტონი ია სირანაშვილი. ჩვენ დღეს ვისაუბრებთ იმ თემაზე, რომელზეც ხელისუფლება გასული წლების განმავლობაში ძალიან ბევრს საუბრობდა, მათთვის თითქოს ეს პრიორიტეტული იყო, თუმცა მათი ზოგიერთი ქმედება რბილად რომ თქვათ, ტოვებს შთაბეჭდილებას, რომ შეიძლება ეს იყოს ხოლმე PR, ასე თქვათ, განცხადებები, ხოლმე პროპაგანდა და ნაკლებად რეალურად პრიორიტეტულად აღიარება ამ ძალიან მნიშვნელოვანი სფეროსი. რა თქმა უნდა, ჩვენ ვფიქრობთ, რომ ტურიზმი ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო სფეროა, თუმცა არაერთი, რომელიც უნდა გავითარდეს, მაგრამ ვერ ვხედავთ იმას, რომ ხელისუფლება რეალურად სიღრმისეულად უყურებდეს ამ საკითხს. ესეთია ჩემი აზრი, თუმცა რა თქმა უნდა, უფრო მეც ამ თემაზე ისაუბრებენ სტუმრები. ტურიზმი არის მართლაც სოფლიოში ერთ-ერთი წამყვანი დარგი ეკონომიკისა, რომელსაც სერიოზული შემოსავლების მოტანა შეუძლია ამა თუ იმ ქვეყნისათვის და საქართველოს ამ მხრივ მართლაც დიდი პოტენციალი გააჩნია, რომელიც რეალურად ნაკლებად არის ათვისებული დღეს მდგომარეობით, ვითარდება სამხრივად, შეიძლება ასე ითქვას, გარკვეული სახეები ტურიზმისა, თუმცა სიტუაცია ალბათ უფრო მეტ პროფესიონალიზმს მოითხოვს. მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო. გადამეტებული პატრიოტული განცდების გამოხატვის გარეშე თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ საქართველო არის ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო ქვეყანა მსოფლიოში ტურიზმის თვალსაზრისით. ეს განპირობებულია ჩვენი ქვეყნის ბუნებრივი თუ კულტურული მემკვიდრეობის მრავალფეროვნებით, სხვადასხვა ტრადიციებით, ჩვენი მდიდარი ტრადიციებით და ასევე ბუნებრივი რესურსებით. მსჯელობა ტურიზმის შესახებ საქართველოში ძალიან აქტუალურია. აქედან გამომდინარე ჩვენ გადაწყვეტეთ, რომ დღევანდელი ჩვენი გადაცემა მიგვეძღვნა ამ თემატიკისათვის და ჩვენ მოვიწვევთ ძალიან საინტერესო და ამ სფეროში გამოცდილების მქონე ადამიანები, ესენი არიან ბატონი თემურ ჩოჩუა, ტურიზმის სფეროში ექსპერტი, ქაბატონი ლელა ხარტიშვილი, არასამთავრობო ორგანიზაცია ელკანის წარმომადგენელი. ბატონო თემურ, უკვე მრავალი წლების განმავლობაში ხელისუფლება საუბრობს ტურიზმის მნიშვნელობაზე საქართველოს ეკონომიკის განვითარებისათვის. ეს დაახლოებით თუ არა მათ აზრს და თქვენი აზრით გთხოვთ შეაფასოთ ხელისუფლების განხორციელებული ეკონომიკის ეფექტები, ქმედებები ამ შემთხვევაში. ეკონომიკური ეფექტი. მადლობთ ამ კითხვისთვის. პირველ რიგში გეტყვით ექსპერტებს არ ეწყინოთ, რომ ეს მიწოდეთ. მე ვარ ტურისტული განვითარების მრავალი პროექტის ხელმძღვანელი და გამხორციელებელი. ექსპერტი ცოტა ესეთი განცხადება. გეტყვით ორი სიტყვით. კითხვა რაც თქვენ დასვით არის ძალიან საინტერესო. მე მზად ვარ მოგცეთ პასუხი. პირველ რიგში არის მისასალმებელი და ძალიან კარგი, რომ მთავრობას აქვს ეს პრიორიტეტული განსაზღვრული რეალურად და ადგავს ნაბიჯებს. რათა საქართველოს ამ მხრივ წაიწიოს წინ, მაგრამ სამწუხაროა ის, რომ უმეტესად ეს ატარებს კამპანიურ ხასიათს და ეს ნაბიჯები არის გადადგმული ძალიან არაპროფესიონალების მიერ. ვისაც შთაბეჭდილება მჩება, რომ საერთოდ ეს ნაწილი, ეს სეგმენტი იმართება ვერტმფრენიდან, ესე უყურებენ საქართველოს და უყურებენ ამას როგორც რაღაც კომპიუტერულ თამაშს. როგორც კომპიუტერულ თამაშს ვერტმფრენიდან. ესე უყურებენ. ამას გეუბნებით სრული პასუხისგებლობით, იმიტომ რომ არასწორად იგეგმება ყველაფერი. არავინ არ იცის, რამდენი ხუთვარსკვლავიანი სასტუმრო ჩვენ გვჭირდება ცნობილი ბრენდის, ან კიდე გვჭირდება ეს სასტუმრო თუ ჩვენ გვჭირდება საშუალო კლასის ესეთი ქსელური სასტუმროების წარმომადგენლობის შემოყვანა ქვეყანაში. არავინ კონცეფცია გააჩნია საქართველოს ტურიზმის განვითარების? ხო გძნობთ რომ არ გააჩნია. ეს ყველაფერი ამითაც არ შეუწუხებიათ თავი. ეს კონცეფცია გაკეთდა 2003 წელს, საკმაოდ საინტერესო. მერე ამან განიცადა რევიზია, მერე ჩაერთვენ საერთაშორისო ორგანიზაციები, დაფინანსდა საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ აი ამ კონცეფციის მომზადება. ხარისხი ამ დოკუმენტის მაღალი იყო? აი გამოსაყენებლად, როგორ გითხრათ, ეს იყო სარეკომენდაციო დოკუმენტი. კონცეფცია ალბათ უნდა დაწყდნენ ქართველი სპეციალისტები, ექსპერტებთან ერთად. ჩვენ ვართ მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის წევრი ქვეყანა,
ამ ხრივ არის განსაზღვრული დახმარებაც და ალბათ უნდა დაეწეროს ეს კონცეფცია ძალიან სერიოზულად და კონცეფცია სჭირდება სამოქმედო გეგმა და ჭირდება კონკრეტული ნაბიჯ, ესე იგი მუშაობა. ისევ დაუბრუნდები რა იმ თემას. კამპანიური ხასიათის იმითოა რომ ვაცხადებთ რაღაც სტახანოურ ციფრებს, რომ 4.5 მილიონი ტურისტი გვეყოლება წელს და 65%-ით მეტი იქნება ეს შარშანტელთან შედარებით. ეს არის სრული სიცრუე. ამეთი ატყუებენ ხალხს. როდესაც ყველაზე მეტი ტურისტი ჩამოდიოდა საბჭოთა კავშირის დროს, მაშინ საქართველო ითვლებოდა ტურისტულ ელდორადოდ, ესე ვთქვათ. და ეს იმართებოდა ძალიან კარგად. ჩვენი 5 მილიონი იყო ტურისტები არა მაშინ. ეცეთ რა, მაშინ იყო 3 მილიონი ოფიციალურად. 5-ს ამბობენ, ჩვენ გვიყვარს რაღაც ციფრების თქმა, იცი რა 5 იყო, იმიტომ რომ ზოგი უსაგზუროდ ჩამოდიოდა, ზოგი ისევ, ზოგი ესე, მაგრამ ეს იყო ეს ციფრი და მაშინ იყო სეზონი 12 თვე, ტურისტული სეზონი. და ესევე მინდა გითხრათ, რომ საახლობლად 60% სეგმენტი იყო აფხაზეთი. ახლა ეს ყველაფერი გამოვაკელით ამას. 60%? კი. ეს ყველაფერი ამას გამოვაკელით და თქვენ მიხვდებით რა დონის სიცრუე. არა თუ ყოფილა არც გადაუფრენია ამ რაოდენობას საქართველოს თავზე. კი, აქ არის ხრიკები. ის ხრიკები, რომ ტურისტად შეიძლება ჩათვალონ ყველა. მაგრამ რეალურად ეს ტურისტები არ არიან. მაშინ იხმარონ სწორი ტერმინები, სწორად დაუძახონ. განუმარტოთ მაინც მაყურებელს. ვინ არიან ესენი? დიახ. აქ ვინც გადაკვეთა საზღვარი, თუ ის არ არის დიპლომატი, თუ ვთქვათ ის ერთ დღეზე მეტი თუ რაღაც დარჩა ჩვენ ქვეყანაში, თუ ის არიღებს ხელფასს, არის ეს თვითონ განსაზღვრება, ვინ არის ტურისტი. ეს განსაზღვრება ამისი არსებობს. იქნება ეს უთხრათ მაყურებელს ალბათ საინტერესო იქნება დაახლოებით ანუ რამდენი დღე უნდა დარჩეს ადამიანი საქართველოს ტერიტორიაზე ან ნებისმიერ ქვეყნის რომ ჩავთვალოთ ის ტურისტად. ან დასვენების მიზანი არის ამოსავალი წერტილი განმარტებაში თუ თქვა ვადა რომელსაც ის ყოფს ქვეყანაში. აი ზუსტად ამაშია საქმე. ტურისტად ჩამოსული ადამიანი არის საკმაოდ ცოტა. აქ ჩვენ აქ ითვლიან ვის ახლა ვეკეთვით. აქ ითვლება ალბათ მძღოლი თუ იმან სწრაფად არ გადაკვეთა ჩვენი. აი ტრაილერების ზღოლები მაგრამ მაინც იცით 4.5 მილიონი ტრაილერის მძღოლი რომ ჩამოვიდა საკ წელიწადში იცით. ალბათ დედამიწას რამე წარე უნდა დავარტყათ ტრაილერები თუ რა უნდა მოხდეს. ანუ ეს ტრაილერის ზღოლები ტურისტებად ითვლებიან თუ ჩვენი რეალობით ჩვენც კი ალბათ იცით ჩვენი მოქალაქეები რომელსაც აქ მიღებული სხვა ქვეყნის მოქალაქეები აი იცით აი ყველა ერთად რო შევკრიბოთ მაინც აი ამდენი ვიზიტორი არ შეიძლება რომ ასე იყოს ყველას ვთვლით ჩვენ ტურისტებად და ამ დროს რა არის იცით აი ძალიან საინტერესოა ერთი რამ ძალიან ბევრ ფულს ხარჯავთ რაზე იცით რომ ფინეთში იტალიაში გერმანიაში, შეერთებულ შტატებში, იაპონიაში, ჯატას, ესე იგი, საერთაშორისო გამოფენაზე უამრავ ფულს ხარჯავთ და საერთოდ არ ხარჯავთ ფულს ჩვენს მეზობელ ქვეყნებთან. ანუ არ წარმოადგენთ ჩვენს ტურისტულ პროდუქტს. ეხლა მითხარით მეზობელ ქვეყნებს ვის გულისხმობთ? მე ვგულისხმობ სომხეთს, მე ვგულისხმობ აზერბაიჯანს და ვთვლი რომ ძალიან პერსპექტიულია ჩვენთვის შუა აზიის ქვეყნებთან ურთიერთობა, იმიტომ რომ რეალურად ფულის შემომტანი, აქ ფულის დამხარჯველი და ჩამოსული საქართველოში არიან ეს ქვეყნები. ერთი ცოტა პროვოკაციული შეკითხვა გამიშთა უკაცრავად, მაგრამ სამწუხაროდ ბოლო პერიოდში გავცელდა იმ სამწუხაროდ უბრალოდ რეალობა და გავცელდა ამ შესახებ ინფორმაცია, რომ გონიოში არის გავრცელებული ტრაფიკინგის, ასე ვთქვათ, სხობთა საქმიანობის გამოყენება, სექსუალურ, ასე ვთქვათ, მოსახურებას გულისხმობ. ამ შემთხვევაში მათაც ტურისტებად თვლიან თუ არა და საერთოდ ეს როგორ მოქმედებს იმიჯზე ტურისტულზე ქვეყნისა. და არა მარტო ტურისტულზე. ეცეთ რა არიან ქვეყნები, რომლებიც ზუსტად ამით იზიდავენ ტურისტებს ზუსტად აი ამნაირი მეთოდები. ქალბატონებით, ეხლა ეს ქალბატონები არალეგალურად არიან შემოსულები თუ რომ საერთოდ ფაქტი იმისა, რომ ისინი აქ არსებობენ და
ჩვენი სამართალდამცავი თვალს ხუჭავენ. ძვირფასი ორგანოები ამაზე თვალს ხუჭავენ, არც რაღაც გონივრული აზრი უჩნდებათ იმასთან ეჭვი, როგორც ზოგიერთებს, ეს არის ძალიან საინტერესო. და ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტმა აღიარა ოფიციალურად ამ ფაქტის შესახებ და არა მარტო ამ ფაქტის, აქ არის პრობლემა იგივე ჩინელებისა, რომლებიც მუშაობენ ხშირ შემთხვევაში მონდურ პირობებში, თქვენ იცით ალბათ ეს ძალიან კარგად. საქართველოში ერთი პრობლემა ის არის საკუთარი მოქალაქეების დასაქმებაზე ნაკლებად ზრუნავს ხელისუფლება, სამინისტროს ქმნის, მაგრამ ამ დროს სახელმწიფო დაკვეთებს ასრულებენ სხვა ქვეყნის მოქალაქეები და პირობაში არ უდებენ რომ მათ საქართველოს მოქალაქეები დაიქირავონ, ამ შემთხვევაში არ არის საუბარი ეროვნებაზე, მოქალაქეობაზე უსვამთ ხას და მეორე პრობლემაც არის, მე ყოველ შემთხვევაში ასე ვიცით, თქვენ ხომ არ აქვთ ამაზე ინფორმაცია, რომ იგივე ჩინური კომპანიები, რომლებიც ასრულებენ სხვა სამშენებლო საქმიანობას, იყენებენ მონდურ შრომას საკუთარი მოქალაქეების. ამაზე ხომ არ გაქვთ? მე არა მაქვს ესეთი ინფორმაცია, უბრალოდ არ მქონია შეხება ამ საკითხებთან და ასე გები. კარგი, და ძალიან მოკლედ და შემდეგ აპლოდად დაგვიჩაგრა და გადავალთ მასთან. ეკონომიკურ ეფექტზე იკითხა იამ და მინდა დავაზუსტო. ხომ არა გაქვთ? ეს არის მთავარი. ხომ არა გაქვთ ინფორმაცია დაახლოებით აი თანხობრივად რაში გამოიხატება, თქვათ, რამდენად გაიზარდა ბოლო თუნდაც 8 წლის განმავლობაში ტურისტების მიერ შემოტანილი საქართველოში ფინანსური რესურსების მაჩვენებელი, თუ შეიძლება ამის დათვლა რაიმენაირად, არსებობს სხვა საშუალებები და მეთოდიკა ამისა და რა წილი რჩება ამ ფულიდან ადგილზე ქვეყანაში. მე მგონი გასაგებია, რასაც გულისხმობ, ხო? ეკონომიკური ეფექტი. ცოტა იცით როგორ უნდა დავიწყოთ აქ. საერთოდ ერთი სასტუმრო ადგილი ასაქმებს 3-დან 5 ადამიანს. რა იგულისხმება? ამაში იგულისხმება ის, რომ უნდა როცა წევა მომსახურებას, საჭიროა მძღოლი, საჭიროა გიდი, საჭიროა მზარეული, საჭიროა დამლაგებელი ლიფტიორი, უამრავი პროფესია. პლუს ამას არის უკაცრავად შეგაწყებინეთ ზარიარ და გავაგზავნებთ ამ თემას. ჩვენთან ასეთ წესია პრიორიტეტი მაყურებელს აქვს, ყაბატიეთ. გისმენთ? მოგესალმებით. მოგესალმებით. მე ვარ საკავშირო მნიშვნელობის ტურისტი. ჩვენ დროს ასე იყო, რომ იყო რუკა წარმოდგენილი, სად უნდა გაევლო ტურისტს, რა უნდა დაეპყრო, რისთვის მიდიოდა, რა მიზანი ჰქონდა. მე მაგალითად აი პიატივორსკიდან წავედით ტებერდაში, იქიდან ასე ვთქვათ, ახალ აფონში, იქიდან ქლუხორის ტებერდა და ქლუხორის სამხრეთ გადასასვლელზე გადავედით. და მე უკან დავბრუნდით, რასაკვირველია. და აი მაშინ მივიღე, ეს იყო ჩემი საბოლოო შლაგეზი, მაგრამ მანამდე მე მქონდა ყოველთვის შლაგეზს ვიღებდი ტურისტულ ბაზაში, რომელიც იქ პლეხანოვზე იყო ესა. ამავე დროს ეხლა სიბერიაში დავამთავრე კიდე ტურისტული, ასე ვთქვათ, რაღაც კურსები. და ამ კურსების საფუძველზე მივიღე სერტიფიკატი. მე მას ტურისტული პროგრამა მსოფლიო მნიშვნელობა. გასაგები ქალთა, სასიამოვნო და საინტერესოა ჩვენთვის, მაგრამ კითხვაც სიკრეთ დაგვისვათ, რაში მდგომარეობთ? და ასეთი სადახართ თქვენ რომ მე მოვიდე თქვენთან და ეს ტურისტული პროექტი წარმოგიდგინო. აჰა, გასაგებია თქვენ ესე იგი კითხვა, ბატონ თემურ უბასუხეთ, ალბათ თქვენ ამ შეიძლება რომ ცალკე მე ჩემი კონტაქტი გადავცეთ ქალბატონს, კითხვაზე გიპასუხებთ, რომ ეს არის ზუსტად იმ პერიოდის, აი 3 მილიონი ტურისტი, რომ ვახსენე ეს გადასვლები, მაშინ იყო ეს საკმაოდ საინტერესო და ეს ყველაფერი აწყობილი. ჩვენ ალბათ უფრო მეტი უნდა გაგვეკეთებია ამ ხრივ, მაგრამ სამწუხაროდ ვართ ჩამორჩენილი. და აი ეკონომიკური ეფექტის საუბრობდი და იქნებ მოკლედ დიდი ხანია ეკონომიკური ეფექტი არის ესეთი, ვინაიდან არასწორად იგეგმება ყველაფერი, ჩვენ თვითონ ტურისტული ადგილიდან 5 კაცს კი არა, შეიძლება 9 კაცსაც ვერ ვასაკეთებთ. რატომ? და რას გულისხმობთ? ნუ რატო იცით? იმიტომ რომ როდესაც აშენებ ჰოტელს, სასტუმროს, ქმნი ინფრასტრუქტურას, ჩამოყავს ტურისტი და შენ ტურისტი უნდა ჩამოიყვანო მოწესრიგებულ ქვეყანაში. ამ დროს აი ამ ტურისტს აჭმევ თურქულ და ინდურ პროდუქტს. ელემენტალურად ამას არ მისდევს სოფლის მეურნეობის სეგმენტი. არ აინტერესებთ ის რაც საქართველოში არის მომხიბვლელი და საინტერესო ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტით.
არ ქმნით რაღაც ნაირსახეობას ახალს არ გვაქვს გამართული სატრანსპორტო ესე იგი იცით იმდენი რაღაცა არის და რაც მთავარია კადრები აღარ აქვს იცით ვამზადებთ უამრავ მენეჯერს და ამ დროს არ ვამზადებთ ელემენტარულ პროფესიებზე ხალხს. თუმცა იგივე მიხეილ სააკაშვილი ხშირად უსვამს ხალხს იმას, რომ აი გარდა უმაღლესი განათლების მქონე პირებისა, თითქოს და ისინი ზრუნავენ, ასე თქვა, ტექნიკური პროფესიების ადამიანების მომზადებაზე, მომსახურე პერსონალის და ასე შემდეგ. ანუ რეალობაში ეს ხდება ისევ და ისევ ხოლმე რუსთავის კადრებში თუ რამე პროგრესი ამემართულებით არის. რეალურად კარგ ცხოვრებას მეც რუსთავი 2-ის კადრებში ვხედავ და არა რეალურად და ვიცი რომ ჩემი მეგობრების და თანამოქალაქეების ოჯახებში ეს კარგი ცხოვრება არ შესულა. რეალურად იყო ერთი სასწავლებელი იკარუსი, რომელიც ბერძნების დახმარებით გაკეთდა საქართველოში, საკმაოდ საინტერესო მიდიოდა პროცესი, მაგრამ როგორც გავიგებ ბოლო დროს რაღაც არასასიამოვნო რაღაცეები მოხდა ამ სასწავლებელში შეიცვალა ის ადამიანი, ვინც ფაქტიურად ეს სკოლა დაარსა, ეს სასწავლებელი დაარსა იმის გამო, რომ გაბედა რაღაცა კითხვის დასმა რაღაცასთან და კითხვა მდგომარეობდა იმაში, როგორ უნდა მომზადებული იყოს სპეციალისტი 1000 ლარიანი ვაუჩერით. არა საკმარისი არ იყო ეს. რა თქმა უნდა, ეს სასაცილოა და ამ კითხვას ეს ადამიანი გადააყოლეს და დღეს სხვა სასწავლებელი არ არის საქართველოში დღეს გიდების მომზადების იგივე არ მომსახურე პერსონალის არ გვაქვს არაფერი სერიოზული სასწავლებელი არა არის კი ბევრი მუშაობს მაგრამ ეს ფაქტიურად ეს სასწავლებელი იყო ლიდერი ხარისხის მიხედვით არის პრობლემა რა თქმა უნდა ხარისხი და იყო ძალიან არასაკმარისი ანუ მოთხოვნას ვერ აკმაყოფილებდა ეს სასწავლებელი გასაგებია დიდი მადლობა ქართველოსთან გადავალდა თქვენ აუცილებლად დაგიბრუნდებით შემდგომში იმიტომ რომ დიდი გამოსვლება მართლა ძალიან ბევრი ინფორმაციას ფლობთ, რომელიც მართლა საინტერესოა, იმის გასარკვევად ჩვენთან ტურიზმი ვითარდება მხოლოდ კურიერში თუ რეალობაშიც. ცნობილი ანეკდოტის არ იყოს გურულისა და ვედრო რძის შესახებ სამშვიდობოიდელი ანეკდოტის. ესეთი ანეკდოტი იყო, რომ გურულს ეკითხებიან, თქვენ ძრო ხარ აბნეს იწოლებაო და ვედროში თუ რადიოშიო. აი ესეთი სიტუაციაა სამწუხაროდ ჩვენთან დღეს. კურიერში სხვანაირად იწოლებიან ძროხები, რეალობაში სხვანაირად და ტურიზმი სხვანაირად ვითარდება და ცხოვრებაც. გაბლალა თქვენ მუშაობთ სოფლის ტურიზმის მიმართულებით, ხართ ელყანაში ამ მიმართულების ხელმძღვანელი. რას გულისხმობს იქნებ ძალიან მოკლედ უთხრათ შევახსენოთ მაყურებელს ყოველ შემთხვევაში რა იგულისხმება ამ ტერმინის ქვეშ, სოფლის ტურიზმის ტერმინის ქვეშ და რა ვითარება ამ მიმართულებით დღეისათვის არის ვთქვათ ზოგადად არსებული სიტუაციის ადეკვატურად მძიმე ან უკეთესი სიტუაცია თუ რაღაც პროგრესი მაინც არის თუნდაც ამ კონკრეტული მიმართულებით. მივესალმები ჩვენს მაყურებლებს. დავიწყებ თვითონ სოფლის ტურიზმის თემით. ეს არის ფაქტობრივად დასვენება სოფლად, ოჯახში, სადაც ჩადის დამცვენებელი, ეცნობა ადგილობრივ ტრადიციებს, იყენებს სეირნობს გარემოში, იკვებება სოფლის ტურიზმ პროდუქტით, ნატურალურ პროდუქტზე, რა თქმა უნდა, მოთხოვნა. ეს მიმართულება საქართველოში ახალია, თვითონ ტურიზმის მიმართულება ჩამოყალიბდა ახლახანს, მაგრამ ერთი დიდი ხანია უკვე ევროპაში ეს დაიწყო. ეს არის სუფთა ეს მოთხოვნა ურბანისტული გარემოს გამო, როდესაც უჩნდება მომხმარებელს დაისვენოს წყნარ გარემოში, მშვიდ გარემოში და ეს ნათესაური კავშირები როცა არის გაწყვეტილი, ანუ ნათესავთან ვეღარ ჩადიან, ქირაობენ უკვე, ქიაობდნენ ეს ადამიანები სოფლად სახლს და ეს იყო დამატებითი შემოსავალი სოფლის მაცხოვრებლებისთვის. საქართველოში შემიძლია თამამად ვთქვა, რომ ეს რაღაც 10 წლის წინ დაიწყო, აი თვითონ დამოუკიდებლად ინდივიდუალურად რომ მიდიან და ქირავენ, თუმცა ადრე საბჭოთა პერიოდში იყო რომ ოჯახებში დასვენება ხდებოდა, აი წაღვერის და ბორჯომის და იყო ხო რაღაც რეგიონები, სადაც მუდმივად სეზონურად ისვენებდნენ. აი საოჯახო სასტუმროებისგან რითი განსხვავდება თქვათ ეს მომენტი? პრინციპში საოჯახო სასტუმროა ოჯახი თვითონ მართავს ამ ბიზნესს, მაგრამ ჯერ მაინც ისეთ გარემოში უწევთ, ანუ არ არის დახვეწილი მომსახურების სტანდარტი და დონე, რომ ჩვენ მას ვუწოდოთ სოფლის, აი როგორც ბიზნესის ერთეულები ვუწოდოთ ამ ოჯახებს. იმიტომ რომ დიდი პერიოდებით გასავლელი, ანუ ეს მომსახურების ხარისხი დასახვეწია, რა შესთავაზონ, მრავალფერი დიდი ხანი რო დატოვონ სტუმრები, რა მომსახურება, ტურისტული შეთავაზებები შეთავაზონ, ანუ ეს არის ჯერ კიდევ განვითარების პროცესში.
ну ეს ელკანა ჩემი ორგანიზაცია სადაც მე მუშაობ დაინტერესდა ამ მიმართულებით იმიტომ რომ ეს არის დამატებითი შემოსავალი მაცხოვრებლისთვის ну პლუს კიდე არის დამსვენებლისთვის რა თქმა უნდა სასარგებლო მაგრამ ჩვენ ვარ დაინტერესებული ფერმერმა ადგილობრივ სოფლის მოსახლემ მიიღოს შემოსავალი და არ გვინდა ეს რომ ჩაანაცვლოს სოფლის საქმიანობით, ანუ მქონდა ესეთ შემთხვევა რომ ერთმა ჩვენმა ძალიან კარგმა და აქტიურმა წერმა თქვა ნეტა იმდენი ტურისტი მომცა რომ ეს ატემები სულ გავჩეხო და ჩვენ უთხარით არა თუ გაჩეხე მაშინ ჩვენ რა თქმა უნდა აგიტაციას ვერ გავწევთ. ანუ ეს არ უნდა მოხდეს ჩანაცვლება. რა თქმა უნდა ეს ხო რა თქმა უნდა ხა ხარისხით და მარტო სასტუმროთი ვერ გავაკვირვებ ხო ტურის აინტერესებს ყოფა, ტრადიცია და სოფლის ცხოვრება. ეხლა მე მინდა აი გავაგრძელო თემა თუ მომცემთ ამ საშუალებას თემას გააგრძელებთ დავასრულოთ ეს საკითხი დაახლოებით რამდენი ადამიანი არის ასე ვთქვათ მომხმარებელი სოფლის ტურიზმისა საქართველოში და საქართველოს მოსახლე და მოქალაქე და უცხოეთის მოქალაქის პროპორცია როგორია ამ შემთხვევაში იცით რომ სრული სტატისტიკა ხო ისეთი არ მე შემიძლია ორ რეგიონში სადაც ჩვენ აქტიურად მუშაობთ ეს არის სამცხე-ჯავახეთი და რაჭა-ლეჩხუმი ბოლო პერიოდში მუშაობდით რაოდენობა იყო 60%-ით გაზრდილი 2010 წელთან შედარებით 2012-ის ჯერ არ გვაქვს, ანუ 10-ის და 11-ის გვაქვს. 10 წელს იყო რასთან შედარებით? 9-თან შედარებით, რა თქმა უნდა. შეიძლება. ხო, და მომხმარებლის 90% სოფლის სახლების, მე არ ვიცახი სასტუმროები და რაღაცა დიდი მოზრდილი გესტჰაუზები, რომელიც ტუროპერატორების მიერ არის გამოყენებული. სოფლის სახლების დამსვენებლები იყვნენ ძირითადად ქართველები, ანუ შიდა ტურიზმს რო ვეძახით, ხო? მომხმარებელი. რამდენ ადამიანზე საუბარი? დაახლოებით არის 7000 ადამიანზე საუბარი, ეს არ არის დიდი ხო ციფრი, მაგრამ ესეც 5 მილიონის ფონდზე. ოღონდ მე არ ვთვლი კურორტებს, აი აჭარა, ბორჯომი, ამ რაღაც სპეციფიური დამსვენებელი ყავს, რომელსაც ჩვენ არ მე ვიცი ხა ორ რეგიონს, მაგრამ აღრიცხვა ვერ ხდება ზღვისპირა რეგიონებს, რომ ეს სოფლის ტურიზმი ნაკლებად არის, ეს უფრო არის ზღვის და ზღვაზე დასვენება. მე ჩვენ უფრო ვართ აი სოფლებში, სადაც პირდაპირ შემოსავალი არ არის ტურიზმი, ანუ სოფლის მეურნეობა და პლუს დამატებითი არის ტურიზმი. თორე თუ ვისაუბრეთ აჭარა, აი გონიო, კვარიათი ხო სოფლებია, ხო? მაშინ იქ რა ვიცი მილიონი ტურისტი ჩადის წლის განმავლობაში. და ეხლა განზოგადება გინდა თქვენ და ზოგადად საკითხებზე სამ გადახვალთ, ამ კუთხითაც საინტერესო იქნება. აი ამ 5 თუ 4.5 მილიონში ითვლება თუ არა შიდა ტურისტები ხელისუფლების მხრიდან? არა, ეს 4 და 5 მილიონი მე როგორც ვიცი და საერთოდ ესია ნამდვილად, ეს არის საზღვარზე გადაკვეთილი ადამიანები, ვიზიტორები. თქვენ დასვით აი ტურისტად ვინ იგულისხმება? ტურისტად იგულისხმება ადამიანი, ვინც 24 საათი იმყოფება თავის არასაცხოვრებელ გარემოში. ანუ ღამეს ათევს სადმე და რატო 24 საათი? იმიტომ რომ ძირითადი შემოსავალი რეგიონში შედის ღამის გათევიდან რა, ნუ კვებიდან, ტრანსპორტი, გიდი, რაღაც, მაგრამ ძირითადად სასტუმროდან. ამიტომ ეს დაკანონდა, ნუ მსოფლიოში ეს არის აღიარებული რომ მხოლოდ ის ითვლება, ვინც რჩება და ჩვენთან სამწუხაროდ არის ტრანზიტით საზღვაო დეპარტამენტიდან არის ეს ინფორმაცია და საზღვაო ხა თურქი მძღოლი მართლა როგორც თქვენ აბზენეთ რომ შემოვიდა, გაიარა, წავიდა, ეს ტურისტი ხო არ არის. მეორე დღეს ისე დაბრუნდა. კიდე წამოვიდა. შეიძლება ღამე გაცეს, მაგრამ ის არაფერს არ თავის ტრაილერში ან სადღაც ანუ არ არის ჩვენთვის საინტერესო როგორც შემომტანი, თორე მას რა თქმა უნდა პატივცემთ განა არ თვლით ჩვენ სტუმრად, მაგრამ სტატისტიკა იმიტოა საინტერესო რომ ჩვენ ვიცოდეთ რამდენი დატოვა ამან თავისი თანხა ვალუტა რამდენი შემოვიდა ვერ ხდება ეს ინფორმაცია ხდება საზღვრის დეპარტამენტიდან საზღვაო დეპარტამენტს აინტერესებს ვინ გადაკვეთა ვინ წავიდა იწერს სახელს გვას მიზანს რა არის მიზანი რა მიგაკ რა მოგაკ ხო მაგრამ ტურისტი ხო ეს არ არის მე რო ხელ ყიდდე სადღაც ფქვილს ჩამოვიდე მე ჩემკო ისევ წავიდე მე ხო ჩავითვლები 5 და 10 ტურისტად და არა ერთ ადამიანად ხო ერთ ტურისტად თუნდაც მესმის მაგრამ მიღებული მეთოდიკა როგორ უნდა ითვლებოდეს ეს? იცით რა ამის მეთოდები ხო სასტუმროები და არა ნუ სასაზღვრო დეპარტამენტიც აცვლის მაგრამ იქ ცალკე არის მიზანი კი არა რატო ჩამოდიხარ ხო აი ეს ცალკე ანუ ხარისხდება ანუ ტურისტული მიზნით ჩამოსულები ცალკე ჯგუფად ჯდებიან და არა სავაჭრო ან თუნდაც ნუ ხე ნათესავით მოსანახულებელთაც ტურისტია პრინციპში ანუ
სხვადასხვა სახის მიზნობრივი ჯგუფი შეიძლება იყოს, ოღონდ ტურისტების ჯგუფი. სასტუმროც ცალკე აძლევს ამ ინფორმაციას ტურ ოპერატორიც, მაგრამ სამწუხაროდ ეს ინფორმაცია სასტუმროებიდანაც ჯერ არ არის ღია. ჩვენი საოჯახო სასტუმროებიც კი ვატყობ, როდესაც წლის ბოლოს ესე ვითვლით ჩვენს სტატისტიკას რომ ვაზრდეთ, ბოლომდე არ არიან ღია. საგადასახადოს გამო და გეტყვით ეს მინდოდა ზუსტად მე თქვა, რომ პრობლემა არის დარეგისტრირება, რომ არანაირი შეღავათი სოფლის საოჯახო სასტუმროს შეჯიბრებით ჩვენთან არ აქვს. ეს ბევრ ევროპის ქვეყანაში არის შეღავათი სოფლად მაცხოვრებელი ხალხისთვის, ვისაც ტურიზმი როგორც შემოსავლის დამატებითი წყარო აქვს. ჩვენთან აქვთ შეღავათი როგორც სხვა მცირე მეწარმეებს, რა თქმა უნდა, როდესაც დიდი ბრუნი არ აქვს და ამ შემდეგ, მაგრამ აი ყველაზე მცირეს ყველაზე ისე მნიშვნელოვანს ვიტყვი, აი სასტუმრო გაიხსნა მესტიაში, ხო? თეთროლდი. გაიხსნა რუმს, ეს ძალიან კარგი სასტუმრო ყაზბეგში, ასევე სტეფანწმინდაში. ამ სასტუმროებსაც დიდი პრობლემა აქვს პროდუქტი კონდეთ ნატურალური ადგილობრივი ფერმერული მეურნეობებიდან. და ესენი არიან ფაქტობრივად დამსაქმებლები იმ მოსახლეობის, ვინც იქ არსებობს, ხო, ვინც იქ ცხოვრობს, მაგრამ სასტუმროებს მე თვითონაც ვერ საუბრე, იმიტომ რომ ეს პრობლემა თვითონ დასვეს, რომ იქნებ რაღაცნაირად ამ გადაჭრის გზებზე ვიმუშაოთ. ურჩევნიათ იყიდონ გუდვილში რაღაცა დიდ მაღაზიებში, მარკეტებში პროდუქტი, რათა კონდეთ მათ საბუთი. და თან, ის სხვა პრობლემაა, რომ ფართო ასორტიმენტი აქვს იქ, იმიტომ რომ ფერმერი გლეხი როდესაც აძლევს პროდუქტს, ან უვნებლობას ურსათის უვნებლობა, რაღაცები არის გასათვალისწინებელი და თან კიდევ ვერ აფორმებენ ამას დოკუმენტებს, ხო? ეს მიღება ჩაბარების აქტი და შესყიდვის აქტი, ხან არის საგადასახადოსთვის, ხან არა. აჰა, გასაგები. მისაღები. ბატონო თემურო, მთელ სოფლიოში ძალიან პოპულარულია წყალქვეშა ტურიზმი. რამდენად საინტერესოა საქართველოს ამ მხრივ და რა რეალური ფაქტორები უშლის მის განვითარებას ხელს? თუ გაქვთ ინფორმაცია ამის შესახებ? აი ძალიან ერთი პატარა იმას გავაკეთებ. რეპლიკას. ახალი წლის დამდეგს მოვემგზავრებოდი, ესე ვთქვათ, ცენტრალური გზით თბილისისკენ დასავლეთ საქართველოსდან და ზარი გაისმენხო და ამერიკის ოჯახიდან მთხოვეს, რომ ზესტაფონს თუ გაივლი, ერთი სოფლის ქათამიო წამოაყოლეო რა ხელსო. თქვენ წარმოიდგინეთ, ვერ ვიპოვე ქათამი. ნახე სადია, ნახე რაღაც სხვა, ესე იგი რეგიონში ბადით ძალიან დიდ ბაზარში საახალწლო ბაზრობაზე ვერ ვნახე ნატურალური ქათამი. ანუ აქ კიდევ რაღაც ალბათ სხვასთანაც არის რა დაკავშირებული ექს საკითხი. თვითონ წარმოებასთანაც კი ამ ეკოლოგიურად სუფთა და კარგი პროდუქტის. რაც შეეხება წყალქვეშა ტურიზმს. ეს უნდა ყოფილიყო ჩემი კოლეგა ჩემთან ერთად ბატონი ელგუჯა ჯამრიშვილი, ეს არის წყალქვეშა ცურვის ფედერაციის ხელმძღვანელი. საქართველოს ჩვენ ერთად მუშაობთ პროექტებზე, ამიტომ შემიძლია გიპასუხოთ. დიდი გამოცდილება გაქვთ ამ მხრივ, როგორც მე კი, დიდი გამოცდილება ჩამიყვინთია, მართლა გითხრათ, თანაც მიწის ქვეშ, ესე cave divers ვერ დავიქვა, მაგრამ მაგ ჩაყვინთული და ეს არის ძალიან საინტერესო. ეს ძალიან საინტერესო სეგმენტი. ჩვენ გვაქვს სხვათა შორის მინდა მადლობა გადაგიხადოთ თქვენ და ბატონ ელგუჯას იმისაც რომ ეს მომენტი საშუალება თქვენ ჩაყვინთეთ ვიცი მე ჩაყვინთე ამ ჯერ ბავშვობის ოცნება ავისულე ერთ-ერთი იმიტომ რომ ჟაკი კუსტოს ფილმებზე ვარ არზილიას შეიძლება ასე ითქვას ყოველთვის მთელი ბავშვობა უყურებდი და გარდა იმისა და ჩემი ოცნების აღთენისა საერთო ოცნების აღთენისათვის ცუდი არ იყო ეს საქმე იქიდან გამომდინარე რომ სამწუხაროდ არის პრობლემები რომელზეც უკვე ალბათ თქვენ მოგვიყვებით და რის გამოც მომიწია მე ჩაყვინთვა გარდა ოცნების აღთენისა კი თქვენ დიდი პრობლემა უნდა გენახათ სადაც ჩაყვინდეთ იქ ეს კვარიაჩი ხდებოდა მე ვიცი. ამჯერ შევსებით ცოტა კარგზე ვილაპარაკო. კარგზე მღვიმის პროექტზე მუშაობდით მე და გუჯა ესე ვიტყვი. საკმაოდ საინტერესო პროექტი განახორციელეთ პარალელურად აი მშენებლობისა, რომელიც მიმდინარეობდა აქ დაახლოებით 3-4 ახალი ტურისტული პროდუქტი გაჩნდა ჩვენ ეს შევთავაზეთ, ვისაც გადავეცით და გადავეცით ეს დაცული ტერიტორიების სააგენტოს, უნდა შემდგომი განვითარება იყოს ამის ყველაფრის, ჩვენ ამას ველოდებით. რას ნიშნავს ეს, ანუ აი cave diving-ი, ანუ
ეს სპორტი ეს არის ექსტრემალური სპორტი და არის ყველაზე ძვირი სახეობა მისი და ამ მხრივ საქართველოში ჩვენ გვაქვს საკმაოდ საინტერესო რესურსი. ჩვენ გვაქვს ვერტიკალური ესე იგი ჭიები 40 მეტრზე უფრო ღრმა გასასვლელები, სიფონები და საკმაოდ ბევრი რამ აღმოსაჩენი. ანუ ჩვენ შეგვიძლია შევთავაზოთ პროდუქტი როგორც ახალბედებს, როგორც თქვენ ბრძანდებოდით გვარიაში, ესევე მაღალი დონის პროფესიონალებს. ხოლო ის რაც არის წყალტუბოში დაივერებისთვის დაახლოებით იგივეა, რაც ალპინისტებისთვის თქვათ ჰიმალაის დალაშქვრა, თავისი სირთულით. ამიტომაც ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ბაზა გაგვეკეთებია, სპეციალური ინვენტარი შეგვეძინა, პერსონალიც მოგვემზადებია და იმედი მაქვს, რომ ვისაც ჩვენ გადავეცით ახლა ეს საინტერესო კომპლექსი, ისინი ამას მაღალ დონეზე განახორციელებენ. ითენ ზღვის პრობლემებზე ცოტა მოგვითხოვთ, მაგრამ რადგან თქვენ დაიწყეთ მღვიმეებზე საუბარი, ცალკე მინდოდა ამ კითხვის დასმა, მაგრამ რას მოიტანა საუბარმა და დაგისვამთ ამ კითხვას. მე თქვენ მანახეთ ფოტოები, რომელიც აღიარებ ჩემთვის არ იყო ცნობილი ეს ამ პრობლემის შესახებ, იმიტომ რომ დახურული იყო როგორც ჩანს მეტნაკლებად ინფორმაცია ამ კუთხით. მართლაც გულის შემძვრელი ფოტოები იყო იმ მდგომარეობის ამსახველი, რომელიც ადგილზეა დღეის მდგომარეობით. მე თქვენი ასე თქვათ შრომის შედეგებიც ვნახე ამ ფოტოებზე და ვნახე შემდგომ განვითარებული მოვლენები. იქნებ მოკლედ მოგვითხროთ ადამიანებს რა მოხდა თუნდაც პრომეთეს მღვიმეში, რომელიც არის გამორჩეული და რატომ არის გამორჩეული, ამაზეც ორი სიტყვა ალბათ არ იქნებოდა ორიგო თქვენგან. თუ გამორჩეული იმით არის პრომეთეს მღვიმე, რომ აი რა არის ახლა, როდესაც ეგეთ ობიექტს აკეთებ, პირველ რიგში უნდა უზრუნველყო უსაფრთხოების ყველა კომპონენტი და მეორე რიგში უნდა აღიჭუროს ყველაზე თანამედროვე ტექნოლოგიებით ესეთი ობიექტი. უნდა განაცდეს კარგად, ესე რომ ვთქვათ, უფრო უბრალოდ. ჩვენ მესამე პოზიციაც შემოვიტანეთ და ძალიან მაღალ დონეზე განხორციელდა მასთან და აი დაკავშირებული აი ელემენტები, აი კონცეპტუალურადაც და პრაქტიკულადაც. ანუ ჩვენ დავიცავით ეკოლოგიური მდგრადობა ამ ბუნების ძეგლის. შემოვიტანეთ ისეთი ტექნოლოგიები, რომლებიც საერთოდ არ გამოყოფენ სითბოს. და რა მოხდა ამის შემდეგ გარკვეული დროის გასვლის შემდგომ? გარკვეული დროის გასვლის შემდგომ გეტყვით. რა მოხდა? ჩვენ ეს გავაკეთებიეთ ჰოლანდიელ, გერმანელ, პოლონელ უმაღლესი რანგის სპეციალისტებს, ამის მერე მოვიდა ჩვენი ხელისუფლება, მოეჩვენა, რომ ეს არ არის საინტერესო ბუნებრივად განათებული ეს ბუნების ძეგლი, სადაც ბუნებრივი სილამაზე უნდა გენახა და შეგ მოაწყვეს დისკოტეკა. შემოიტანეს მწვანე, წითელი, ყვითელი ნატურები, ააჭრელეს, გაანათეს. მოხდა ჩართვა, ესე იგი ინტეგრირება მოხდა აი ამ ყველაფრის ძირითად სისტემებთან და ფაქტიურად ურთულესი სისტემა, რომელიც მოიცავდა როგორც განათებას, ესევე უსაფრთხოების სისტემას და სხვადასხვა კომპონენტებს. გერმანელები ძალიან პედანტები არიან, როდესაც აი ესეთი ტიპის სისტემებს ააწყობენ. ეს ყველაფერი მოიშალა. და აფეთქებებზე საუბრობთ. აი ვიზუალურ ნაწილზე რო გითხრათ, აი ტექნიკურად მოიშალა ყველაფერი და უკვე აიწია ტემპერატურა. 9 გრადუსიც და მღვიმეში დაიწყება პროცესი სოკოვანი წარმონაქმნების გაჩენის, აი შეიძლება ეს შეადორო სიმსივნურ დაავადებას, თქვა და ღმერთმა ყველა დაიფაროს ადამიანზე, რომ თქვა და დაიწყება პროცესი, რომელსაც მე უკუსლა აღარა ეს მღვიმე დაიღუპება. სტალაგმიტების ზღვევის? ბატონო? სტალაგმიტების ზღვევაზე საუბრობთ თუ რა პროცესზე საუბრობთ? კი. ანუ იმ მიკროკლიმატი დარღვეულია, რაც უნდა გაკეთებულიყო, არ გაკეთდა. აფეთქებით გაიყვანეს ახალი ტრასა, რომ პრეზიდენტისთვის ეხარებინათ ეს რა მაგრები ვარ და თავის ხრივ მას ეთქვა მთელი ქვეყნისთვის რა შეძლოს ამ თვეში და აი ამ სწრაფმა მშენებლობამ და ამათმა დამკვრელურმა სტილმა დაღუპა თითქმის ეს მღვიმე. დინარის და ტბის დაკარგვაზე საუბრობთ მახსოვს თქვენ კიდევ? კი ბატონო. ეს ძალიან ესე გრძელი ამბავია, მაგრამ ეხლა პრობლემებია. მან რა ხდება, იცით? ერთ სივრცეში რა დაიკარგა ეს? 8 მდინარე იყრის თავს.
აი ახლა მაგალითად სადღაც 3 კვირის წინ უკვე დაიკარგა წყალი. ასე იგი. წყლის დონე სადღაც გაქრა. იმიტომ რომ მთელი ეს ნაშალი რაც მაგათ ააფეთქეს და გაიტანეს, ჩაყარეს წყალში და იქ არის 8 დინარის შემოსასვლელი. ესე იგი კალაპოტები ერთდება მიწისქვეშა. რაღაცა დაარღვიეს და რაღაც ძალიან ცუდი გააკეთეს. ეს თუ არ შეისწავლე, არ ჩაყვინთე, არ ნახო, თან არ შეისწავლეს, სანამ ამას გააკეთებდნენ. ყველაზე ცუდი ეს არის რა. არ შეისწავლეს. აი მოვიდნენ პირდაპირ ჯალათები და აიღეს და დაანგრიეს, ააფეთქეს და ბოსკეს იქავრობა. ქაბატონ ლელას მინდა დაუსვა შეკითხვა. ქაბატონ ლელა, ზოგადად ტურისტებისათვის მსოფლიოში ძალიან მიმზიდველია დაცული ტერიტორიები. რა მდგომარეობაშია საქართველოში დაცული ტერიტორიების სისტემის შენარჩუნება, განვითარება და რა პრობლემის წინაშე დგას ეს სფერო? საქართველოში დაცული ტერიტორიების, პროექტები და განვითარება უკვე დიდი ხანია მიმდინარეობს და 7% მთელი ჩვენი ტერიტორიის ამ დაცულ ტერიტორიებს უჭირავს, მაგრამ არის რა თქმა უნდა რიგი პრობლემები. ესეც იქნება თქვა, იმიტომ რომ ამ საკითხს ეს ძალიან საინტერესო თემაა თვითონ პროცენტულობაც, იმიტომ რომ მე მახსოვს მაგალითად წინა ხელისუფლების დროს, რომელსაც სამწუხაროდ ასევე ძალიან ბევრი პრობლემა და დანაშაული ჰქონდა, ახლის არ იყოს ჩემი აზრით პირადად, მაგრამ იყო დაპირება გაკეთებული ძველი ხელისუფლების მიერ, რომელიც ამბობდა რომ 20% დაეჩუქებია საქართველოს სოფლიოსთვის. დღეს 7-ია. საერთოდ თუ არსებობს რაიმე სტანდარტი ამ მიმართულებით, მოცულობითი სტანდარტი, თუ მაინც ხარისხობრივ საკითხებზე არის ეს დამოკიდებული? იცით, არის რიგი რაღაც ტერიტორიები, რომელიც აი კითხვის ნიშნის ქვეშ არის, მაგრამ რაღაც საკითხების გამო იქ ინტერესი დევს, არ ვიცით, რომ ვერ გაიხსნა, აი მაგალითად რაჭა-ლეჩხუმის და ქვემო საანდის დიდი ტერიტორია, ზე კანონპროექტი შემუშავებულია და ვერ მტკიცდება, იმიტომ რომ იქ არ ვიცი, იქ რაღაც რიგი პრობლემა, ასევე ხევსურეთი, შავხევსურეთის ტერიტორია, იმიტომ რომ მოსახლეობას ადგილობრივს ახლა მე პირადადაც შევხვდი მათ, აქვთ ძალიან შიში იმის, რომ ხე-ტყე გადის ამ ადგილებიდან და თუ არ მიაქციეს უფრო მეტი ყურადღება, ეს შეიძლება უბრალოდ მე ეკოლოგიური საშინი კატასტროფის წინაშე დაადგეს და რა თქმა უნდა მათ ეჩქარებათ, მაგრამ პრობლემები არის ისევ და ისევ ეს ეკოლოგიური წონასწორობა, ასევე ის ინფრასტრუქტურა, რაც თავის დროზე გაკეთდა, მისი მდგრადობა, ანუ რაღაც მექანიზმი უნდა იყოს, რომ ეს რაღაც ტურისტული ვიზიტორთა ცენტრიდან დაწყებული რაღაც ბილიკის ნიშნულები რაღაცით ხომ და შეინარჩუნონ. ეს ცალკეა მენეჯმენტის პრობლემა შეიძლება იყოს და ეს ამაზე ფიქრობენ, მაგრამ ფუჭდება, ანუ წყალში ჩააყრილი ფული. ამიტომ ამაზე ფიქრობენ, როგორ შეიძლება ეს შეინარჩუნდეს. ბატონო თემურ, თქვენი როგორც ვიცით, ძალიან გამოსტილი ბრძანდებით ტურიზმის სფეროში და საინტერესო იქნება ამ საკითხთან დაკავშირებით, დაცულ ტერიტორიებთან დაკავშირებით თქვენი აზრით იქნება გამოხატოთ თქვენი აზრიც. მე გეტყვით ჩემს, ეს არის ძალიან კარგი, მე საერთოდ იდეა, როდესაც ეს სააგენტოდ ჩამოყალიბდა და რასაც ეს აგენტო აკეთებს, ძალიან მომწონს, ვიცი რომ იქ არის ძალიან ესეთი ენერგიული ხალხი, მაგრამ მაგ რაღაცა ჩემი შენიშვნებიც თქვათ მათი მუშაობის მიმართ. მიმაჩნია რომ სახელმწიფომ და სააგენტომ არ უნდა მართოს ტურისტული ინფრასტრუქტურა. რას გულისხმობ? ანუ გულისხმობ იმას, რომ მენეჯმენტი არის დღეს იმართება ეს ყველაფერი თბილისიდან. თქვათ აი ხდება ნონსენსი რა. მე პრომეთეს მღვიმეში მოვამზადე დაახლოებით 25 ადამიანი. ესენი ემზადებოდნენ უცხოელ ექსპერტებთან, უტარდებოდათ ტრენინგები და ყველანი ესენი ჩამოყალიბდნენ როგორც ექსტრემალური ტურიზმის ინსტრუქტორები. და მათ შეეძლოთ საკმაოდ რთულ სამაშველო ოპერაციებში მონაწილეობა და ეს ხალხი კვირაში ერთხელ გადიოდა აი ამ ტრენინგს, ხდებოდა სიტუაციების სიმულირება, სიმულაცია და გავიდა დრო და მე ვიყავი ძალიან კმაყოფილი ამ ახალგაზრდა ხალხით. ფაქტიურად არც ეს სეგმენტი დღეს საერთოდ დაიკარგა და უზარმაზარ ობიექტს, A-კლასის ტურისტულ ობიექტს დღეს მართავენ მითხრე შენიშვნა მეტყევის მიმართ ერთხელ რა პრეტენზია გაქვს ჩვენ ხალხი არა ვართო, მაგრამ ფაქტიურად ისინი მართავენ რა რეინჯერები, ვინც თოპი ტყეში უნდა დადიოდეს.
ანუ კვალიფიკაცია აქვს სხვა. ნუ ასე ვთქვათ, ეს უნდა მართოს ალბათ ბიზნესმა და უნდა თავისი სეგმენტი შეიქმნას, ჩამოყალიბდეს და ეს რაღაცნაირად უნდა სახელმწიფომ და ბიზნესმა აქ საერთო ენა, საერთო ინტერესი უნდა მოინახოს, ანუ პური უნდა გამოაცხოს, მე პურემ თორემ მე გამოდის სრულიად სხვა რამ. იდეა მშვენიერია, მაგრამ პატარა კორექტივები რომ განხორციელდეს ძალიან კარგია. ჩვენ ვისაუბრეთ წყალქვეშა ტურიზმზე. ალბათ მაყურებელს დაინტერესებს ექსტრემალური ტურიზმის სხვა სახეობების განვითარება საქართველოში და შესაძლებლობა რა მდგომარეობაშია დღესდღეობით სხვა სახეობებით ტურიზმის. იქნებ თუ გაქვთ ინფორმაცია რა. გეტყვით, ვიცი რომ ჯერჯერობით ეს ყველაფერი ენთუზიასტების ხარჯზე ხდება. აი არიან ადამიანები, რომლებიც აი თავდადებულად ამას აკეთებენ. სხვა სახეობები, რა თქმა უნდა, ვითარდება, უნდათ რომ განვითარდნენ, მაგრამ ყველა კარგი პროექტი, ყველა კარგი იდეა ძალიან უცებ მეტი წილი ეგრევე ხდება რა. ჩვენ უნდა შევთავაზოთ რაც შეიძლება მეტი ტურისტული პროდუქტი, მათ შორის აი ექსტრემალური ტურიზმის ნაწილში და ეს პროდუქტი უნდა იყოს იაფი. ანტალიაში, მაგათ წელს მე მინდოდა ჩაყვინთვა, მომაკითხა ჰოტელში მანქანამ, წავედი მშვენიერი ხომალდით, სამ ადგილზე ჩავყვინთე, ვისადილე მშვენივრად ვისიამოვნე, დავბრუნდი ჩემს სასტუმროში და ამაში გადავიხედე $30. როდესაც იგივე თანხა უნდა დღეს გადავიხადო ბასეინზე, რო შევიდე და რაღაც 6 მეტრზე 1 საათით ჩამაყვინთონ და ამოვიდე. ამიტომ სამაშველო სამსახურის მდგომარეობაში, რა მდგომარეობაშია დღესდღეობით სამაშველო სამსახური რომ დაიწყოს? სად არის სამაშველო სამსახური? ეს სამსახური არსებობდა და აღარ არსებობს. ბატონო? ექსტრემალურ ტურიზმს განვითარებთ, ეს ხომ უნდა იყოს. საგანგებო სიტუაციის სამსახური ხო არსებობს? ისინი ვერ აუდიან, ასე ვთქვათ, ამ ამოცანის შესრულებას? კარგად, ეს სასაცილოა ხალხო რა. მაგალითად, თავისი სამსახური იგივე მღვიმეებზე ვისაუბრეთ, სადაც წუთებში და წამებში წყდება ადამიანის სისხლის ბედი. თანაც ერთი კი არა. ასობით ადამიანის ბედი. ეხლა თქვენ როგორ გონიათ, რაღაცა რომ მოხდეს. მე რეიტყვიან ქუთაისის არ აქვს, თბილისიდან ვიღაც უნდა ჩამოვიდეს იქ არ არსებობს ეს სამსახური რა დღეს. ამისთვის კი არსებობს შვენიერ საქმეებს აკეთებენ, მაგრამ თვლი რომ რაღაც ცოტა სხვანაირად უნდა შევხედოთ ამას. გასაგებია. სხვათა შორის ესეთი ისტორია მომეთხეს მე ჭიათურაში, რომ საბაგირო ეხლა სხვათა შორის ეხლა ხანს გაწყდა რამოდენიმე დღის წინ და ბაკურიანშია კატასტროფა იცით? ქალბატონი დაზიანდა დიახ. ბაკურიანში. ეხლა არ მინდა ხალხი დავაშინო, იცით, შეიძლება ცუდი რამე ვთქვა, მაგრამ ჩვენ ავაშენეთ ქართულ ჯგუფმა ერთ-ერთი საინტერესო კომპლექსი, ეს არის დიდველის ესე იგი და გასარათო მიხელ სააგაშვილი. ერთხელაც, ხო, ნუ რა თქმა უნდა, და არა, თვითონ კი არ გახსნა, ეს საერთოდ პოლიტიკა იყო ესეთი ქართულ ჯგუფის, რომ თავდაპირველად აკეთებთ ამ საქმეს. რა თქმა უნდა, თავდაპირველად აკეთებთ ამას და მე ვიცი, რომ ჩამოვიდნენ ექსპერტები, უბრალოდ მე იმ ობიექტზე არ მიმუშავია და თხოვეს ერთ-ერთი საბაგიროს, ეხლა არ დავასახელებ ნახვა. როდესაც ნახეს ავსტრიელმა ექსპერტებმა, აღმოჩნდა, რომ ძირითად ტროსში არის რამოდენიმე შემადგენელი, ესე იგი კომპონენტი ჟილას ეძახიან, ესენი გაწყვეტილი რაღაცის გამო და საერთოდ საბაგირო ისეთ მდგომარეობაშია, რომ თქვენ რომ ამაზე სისხლის სამართლის პასუხისგებაში აძლევს. იქნებ დავასახელოთ ჯგუფის საინც, იმიტომ რომ მინდა და დades შემდეგ დასკვნა რომ 380,000 евро ჭირდებოდა მარაგნაწილებს და საკმაოდ დიდი თანხა სამუშაოების შესრულებას ამ საბაგიროზე. დარწმუნებული ვარ რომ არც ამ თანხას დადებდნენ ისინი და არ ვიცი რომ იმის გამო რომ აბა არ ჩააგდო ტურისტული სეზონი არ თვევებენ მაინც იმ საბაგიროს, მაგრამ იმ საბაგიროთი მოძრაობა არის სახიფათო. ხო, მაგრამ მე მგონი მაინც გვაჯობია, იმიტომ რომ დავიცოთ ადამიანები და გავაფრთხილოთ მაინც ადამიანები. იცით რამდენი ადამიანია საბაგიროზე ერთად? რო ადის? ძალიან ბევრი. ბატონ თემო, რა სიტყვით თბილისში არსებულ საბაგიროზე? საბაგიროებზე. მომწონს. არა, მაგრამ ეგეც საშიში არის თუ? ვერ გეტყვით, თვითონ საბაგირო მომწონს, ვიცი ხა რომელი კომპანიის არის, შეიძლება არ მომწონს სადგური,
ეს უკვე გემოვნების ამბავია, საიდანაც ის მოდის, იმიტომ რომ საიმედო თუ არის. საიმედო თუ არის, ვერ გეტყვით. სხვაგვარად ამხრივ ერთი შეკითხვა გადაამბა და კიდევ დავასრულებ ჩემს ისტორიას, რომელიც შევწყვიტე, მაგრამ და შემდეგ კითხავთ ორივეს, ალბათ ბატონი თემური დავიწყოთ და თქვენთან გადმოვხატულება. ჭიათურაში მომითხეს ასეთი ისტორია, რომ გაწყდა, ესე იგი, ერთი ბაგირი, გაჩერდა საბაგირო, დარჩა ჰაერში, ეს მოხდა 4-5 წლის წინ და 2 დღე ისხდნენ ამ მაშინ ვაგონში ადამიანები, საბაგიროს ვაგონში ადამიანები და ელოდებოდნენ მაშულებს, რომლებიც პლისთან ჩასულიყვნენ. ნუ რო წარმოიდგინოთ, ეს არის რაღაცა კოშმარული, ჰოლივუდის კოშმარისთვის შვენიერი სცენარი, კრამოლინები გავითარდება წარმომადგენელია ფსიქოლოგიური თვალსაზრისით და 2 დღე ლოდინი, ასე იგი, რამოდენიმე, ესე იგი 100 მეტრზე მეტი სიმაღლეზე, იმის ნიშანია, რომ არ არის, ხო, სამაშველო სამსახური ოპერატიულად ვერ რეაგირებს, ალბათ რაოდენობის ნაკლებობაც არის და სხვა პრობლემებიც. რაც შეეხება საბაგიროებს, კიდევ შეკითხვა გამიშთა. ტექნიკური უსაფრთხოების ინსპექცია არსებობდა, ასეთი მე მახსოვს. საბაგიროებს თავისი კიდევ ინსპექცია ყავდა მათი გამართულობის კუთხით. დღეს საბაგიროებზე თუნდაც ექსტრემალური ტურიზმის საჭირო მოწყობილობების კონტროლზე პასუხისმგებელი რაიმე სახელმწიფო ორგანო არსებობს თუ არა. ყველას მოხსოვს ტრაგედია, რომელმაც პირადად მე რომ თქვენ მართლა გული ჩამწვიდა, შეყვარებულები დაიღუპნენ თბილისში ერთდროული ჯამპინგის დროს, გადმოხდნენ ისინი მაღლევის მდებარე ხიდიდან და აი ხაც რო ვსაუბრობ, მიჭის ამის მოყოლა, ძალიან ძიმე ისტორია იყო, დაიღუპნენ და შემდეგ მიდიოდა იმის გარჩევა, იყო თორე დამნაშავე ფლობელი, მაგრამ არავის არ უსაუბრია იმ თემაზე, რომ სახელმწიფოს ვალდებულება ადამიანის უსაფრთხოებაზე ზრუნვა და ამიტომ არსებობს პირველ ყოვლისა სახელმწიფო წესით და რიგით და ხელისუფლებას ამიტომ ჭირდება მას და რაიმე ორგანო დღეს პასუხს აგებს იგივე საბაგიროების, იგივე ამ ჯამპინგის, იგივე თუნდაც ალპინიზმის დროს იმ მოწყობილობების კონტროლზე, რომელიც გამოიყენება და თუნდაც ფლობელის კეთილსინისიერების კონტროლზე. იმიტომ რომ მხოლოდ ფლობელისთვის გადაცემა ამ საკითხებისა ეს არის ის ლიბერტარიანული მიდგომა, რომელსაც მენდუქიძე ქადაგებდა მიხელ სააკაშვილთან ერთად, რომელიც გულისხმობს, რომ სახელმწიფო პრაქტიკულად არ უნდა არსებობდეს და ძალიან ახლოს არის ანარქიასაც ბაშურის. ანარქიასთან პოლიტიკურ ანარქიას გულისხმობს საქართველოში. როგორც სიმდინარეობას. ბენდუქიძე, ვინც თქვენ ახსენეთ, არის ძალიან ცუდი როლის, ესე იგი, ცუდი როლი შეასრულა ამ კაცმა ძალიან ამ სფეროში. იგივე ტურიზმში დღეს მაგალითად თუ გაქვს შეპესე და არსებული, თქვა შეიძლება აფთიაქი კონდეს, ესევე უპრობლემოდ არავით არის საკანონმდებლო შეზღუდვა არ არის შეიძლება დაკავებული იყო ტურიზმით. სამწუხაროდ ეს არის ჩვენი საკანონმდებლო ორგანოს ნაკლი, რომ არის აი ამდენი თეთრი ლაქა. ამდენი თეთრი ლაქა. ანუ არ არსებობს ეს ორგანო? ვინც გაცითრა არსებობს, არის სამთო ზედამხედველობის ესეთი რაღაც მოხდა შარშან განხორციელდა რაღაც რეფორმა ამ ხრივ რაღაც ოპტიმიზაცია მოხდა, რაღაც შეერთდა რამოდენიმე, რომ ამ წუთში როგორ არის ზუსტად ვერ გეტყვით, მაგრამ ვიცი რომ იმ საბაგიროს, რომელიც ვახსენე. დიახ. ოფიციალური ქაღალდი ჰქონდა, რომ საბაგირო ვარგისია ექსპლუატაციისა. და რაც შეეხება ეს ატრაქციონებს, ჯამპინგის და მსგავსი ტიპის ატრაქციონებს, მათი მაკონტროლებელი არის ვინმე სახელმწიფო ორგანოს სახით? არა. მე მგონი უნდა იყოს ხო ლოგიკურად, იმიტომ რომ სტაციონარული ატრაქციონია, რომელიც და თქვენ რომ ნამცხვარს ყიდულობთ, საწამლავი რო გაჭამონ, არის ვინმე ამისი, ან მაკონტროლებელს არ არის. სულსაც უნდობლობის შესახებ კანონის პროექტი ჯამპინგს და რთულ ატრაქციონებს არ არის. თუმცა ადამიანები იღუპებიან და ძალიან ტრაგიკული ისტორია არ არის. ადამიანი კონკრეტულად ადამიანი ნაკლებად დაინტერესებთ, ის კი არა იყო ესეთი მცდელობაც ექსტრემალური ტურიზმი მათ შორის აი თხილამურებით დაშვება არავინ არც ერთი დაზღვევა თქვენ არ გაძლევთ არ გაზღვევენ დაშვებაზე, მაგრამ იყო მცდელობა რომ ბილეთის საფასურში ყოფილიყო თუ ადამიანი ეს გუდაურზე განხორციელდა ეს პროექტი, აქ დაზღვევის თანხაც არავინ არ არის ჩვენთან დაცული არაფრისგან. უარესი გინდათ თავარი გითხრათ ტურიზმზე? ტურიზმზე, აი როგორ გვიყვარს და როგორ ვუვლით ტურიზმს. ერთ-ერთი ინჟინერი, ჩემი გერმანელი, რომელიც მუშაობდა წყალტუბოში, მიიღო დაზიანება სერიოზული და გადავიყვანე ქუთაისის აი ამ კლინიკაში. უმკურნალეს უცებ ერთი დღის და ამ ადამიანმა ამოიღო 3 ბარათი. ერთი იყო ადიაცი, მეორე ბარათი იყო ისეთი, რომ 8 საათის განმავლობაში თვითმფრინავს უნდა წაიყვანა იმ ადგილიდან
და მესამე იყო მისი სამოგზაურო თუ რაღაც კომპანიის მიერ კიდე დაზღვევა. კლინიკაში თქვეს რომ აი არ ვიცით რომ ესე იგი თუ ტურის არ აყავს ნათესავი საქართველოში რაღაცა დაემართა ისიც მინდა აი ხელისუფლებამ გაიგოს რომ ეს ადამიანი არის განწილული სავატმყოფო არ იღებს მადლობთ ბატონო თემურ კაპიტან ლელა როგორ ფიქრობთ გიგანტური ჰესების მცირე თუ საშუალო ზომის ჰესების მშენებლობის პროცესი რამდენად თავსებადია ტურისტული სექტორის განვითარებასთან ისევ და ისევ დაუბრუნდები იმას, რომ აი ეს გარემო არ უნდა დაზიანდეს, ეკოლოგიური უწონასწორობა არ უნდა და თრუსოს მაგალითი ხა მართალ ეკეს არაშენებდნენ გიგანტურს, მაგრამ თუ გახსოვთ, რაც დაემართა იმ უნიკალურ ეკოსისტემას, რაც იყო გახსოვს, იმიტომ რომ მე თვითონ ვაპროტესტებდი არასამთავრობო ორგანიზაცია ლობოს სახელით, მე ეკოლოგია როგორც მოგეხსენებათ და თოფიც კი აღამესროლეს თუ იარაღი ამის გამო იქ იმაში ყაზბეგის რაიონში როცა ესეთი PR ტური მოაწყო ხელისუფლება, მაგრამ მე რა თქმა უნდა არ დავთმე ჩემი პოზიციები, მახსოვს ერთი მსაყვედურობდა ესე იგი ჟურნალისტი თუ ოპერატორი ეთქვა ძალიან მშიერი რომ მე მაშინ სუფრასთან ერთ სუფრასთან სტომაზეს ვარი უთხარი იმ ადამიანებს ვინც ამით იყვნენ დაკავებული, სამწუხაროდ ამ ადამიანებმა მოახერხეს და რაღაც გაურკვეველი ბიზნეს ინტერესებისთვის სავარაუდოდ ფულის გასათრებისათვის გაანადგურეს უნიკალური ობიექტი, ისე კარგად და ეს როგორი ეცდა საკუთარ ტოტს რო იჭრი მოიჭრი დაახლოებით ეს არის, რომ ეს იყო ერთ-ერთი მიზნობრივი რეგიონი, ადგილი, სადაც ტურისტების ყაზბის სტეფანწმინდაში მიმავალი ტურისტების 80% 90 შედიოდა და ფაქტიურად დავკარგეთ ეს მომხმარებელი ძალიან დიდი და ესეთი მაგალითები არის. ნუ კი ჰესები ჭირდება ადგილობრივ მოსახლეობას წყალი ყოლ, მაგრამ რაღაცა უნდა იყოს ისევ თქვენი თქმის არ იყოს გათვლილი ისე რომ აი არ დავაზიანოთ ერთის გამო მეორედ. დიდი მადლობა ბატონ თემურთან გადავალ ამავე შეკითხვით ეს არის ერთ-ერთი ყველაზე პრობლემატური ბოლო პერიოდში სადისკუსიო საკითხი დიდი ჰესები და ამავდროულად ტურიზმის განვითარება მთიან რეგიონებში. თავსებადი შესაძლებელია თეორიულად იყოს და მეორე ხელისუფლება აცხადებს ისინი არ ამბობენ რომ ან მოსახლეობას ჭირდება ელექტროენერგია ან ტარიფის შემცირებას აპირებენ ან რაღაც ამდაგვარს და დღესდღეობით არც არის მოთხოვნილება ასე თქვა დამატებით ელექტრომატარებლებზე ისინი ამბობენ რომ თურქეთში ყიდით ჩვენ ელექტროენერგიას და ეს არის ჩვენი ბიზნესი. თურქეთში ელექტროენერგიის გაყიდვა თუ ტურიზმის განვითარება რომელი უნდა იყოს პრიორიტეტი და რომელი მეტი თუნდაც შემოსავლის მომტანია თავი რა დავანებოთ ჩვენ სიმბოლოების განადგურებას როგორც არის თერგი ფარავანი და ასე შემდეგ ამ ყველაფერს ზერო თვალი გავხუჭოთ თუნდაც ფინანსურად რომელი უფრო მომგებიანი კი ბატონო რა თქმა უნდა ტურიზმი უნდა ისევ ტურიზმთან ვართ ისევ დაგეგმვასთან ვართ ავიღოთ რიონზე შენდება ახლა როგორც ვიცით ძალიან დიდი ჰესები არის აი პროექტი არ ვიცი უკვე ძალაში შევიდა თუ არა ამ დროს არის ძალიან საინტერესო იდეა, როდესაც ჩვენ აი ამ კომპლექს პრომეთეს მღვიმეს ვაშენებდით, გაჩნდა იდეა, რომ არგონავტების მარშრუტი აღგვედგინა და სპეციალისტებს წყალთა მეურნეობის ინსტიტუტს დაუკვეთეთ ვთხოვეთ ამის შესაძლებლობაზე რაღაც წინადადება გაეკეთებიათ. აღმოჩნდა, რომ სულ 3.5 მილიონ ლარად შეიძლება ჩატარებულიყო სამუშაოები და საწყალოსნო გამხდარიყო რიონი. შესაბამისად ძალიან საინტერესო ინფრასტრუქტურა გაჩნდებოდა რიონის ნაპირებზე. სულ სხვა განვითარება შევიდოდა იმ ხარისში და რაც თავია იცით საქართველოში მოსული ადამიანი რეალურად გაივლიდა იმ გზას, რომელიც გაიარეს არგონავტებმა და ამას კიდე სხვა მრავალი ძალიან მოკლე პასუხი, იმიტომ რომ დრო პრაქტიკულად ამოგვეწევა. პასუხი ესეთია, იქ შენდება ჰესი და კაცმარის ის ახლა რა უფრო ჭირდება ჩვენ ქვეყანას ის ჰესი თუ თქვათ სხვანაირი თქვენი აზრით მე ვფიქრობ, ჰესი იქ არ გჭირდება. და ზოგადად ელექტროენერგიის გაყიდვა უფრო მნიშვნელოვანია თუ კულტურული და ბუნებრივი მემკვიდრეობის შენარჩუნება? რა თქმა უნდა, კულტურული და ბუნებრივი მემკვიდრეობა. დასაგებია, სამწუხაროდ ეს კითხვა არის. რიტორიკული კითხვა იყო პრაქტიკულად, მაგრამ დრო იწურება სამწუხაროდ, ამიტომ რიტორიკული კითხვით ვასრულებთ პრაქტიკულად ჩვენ გადაცემას. ჩვენ დღეს სადეთ გვესაუბრეთ ტურიზმის განვითარებაზე, 1 საათი რა თქმა უნდა, ძალიან მცირე დრო იყო ამისათვის. შევეცდებით შემდეგ სეგმენტაცია გავაკეთოთ ამ თემის ცალკეულ სახეობებს მიუძღვნათ ჩვენი გადაცემების გარკვეული ნაწილი, იმიტომ რომ გარემოძრაცვა და ტურიზმი არის ძალიან ახლოს ერთმანეთთან და ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო არის ზრუნვა იმაზე, რაც ჩვენი სულის ნაწილიც არის და ამასთანავე ჩვენი შემოსავლის ნაწილიც შეიძლება გახდეს. ადამიანი ოდით გამოირჩეოდა ცნობის მოყვარეობით და ახლის შეცნობის სურვილით, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ტურიზმის განვითარება ამ მხრივ.